სქემა ახალი რაც დაიდო კრედიტქულების დაგროვება არ არის ისეთი შეუძლებელი რომ მასწავლებელმა ამდენი წელი რომ სკოლაში მუშაობს ვერ გაართვას თავი მაგრამ თვითონ შეფასების სისტემა როგორ იქნება კი ამბობენ შიდა შეფასება და გარე შეფასება ვინ იქნებიან პიროვნებები ჩვენ ხომ არ ვიცით იმედი გვაქვს რომ კომპეტენტურები იქნები როცა კოლეგის ურთიერთშეფასებაზე ლაპარაკობ კოლეგამ კოლეგა შეაფასოს ცოტა ადამიანური რაღაც ფაქტორი ერთვება სადაც შეიძლება რაღაცა კოლეგიალური თვალსაზრისით ან ადამიანური თვალსაზრისით არ იყო ობიექტური ჩემი აზრით. მე ვფიქრობ, რომ მასწავლებელი სადაც ყოველდღურად მაინც დატვირთულია და ეს სქემა კიდე უფრო დიდი სიახლე არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამოცდილი არ არის, ჯერ აპროპირებული არ არის ასე ვთქვათ. რა შედეგზე გაგვიყვანს ეს კიდევ მეორე სხვა სათქმელია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მართლა ჩემი წინა გამოცდილის არ იყოს, ვფიქრობ შეუძლებელი მასწავლებლისთვის, რომელიც მუშაობს არაფერი არ არის. უნდა შეაფასოს დირექტორმა სასწავლო ნაწილის გამგებმა და ფასილიტატორმა მასწავლებელმა. ჩვენ სკოლაში არ არსებობს სერტიფიცირებული მასწავლებელი, როგორც ასე აქედან გამომდინარე ფასილიტატორი მასწავლებელი, როგორ ფასილიტატორი ნიშნავს, რომ უნდა შეამოწმოს და თან რეკომენდაციები უნდა მისცეს, ხო? ეს გამოცდილებას აღარავინ აღარაფერში აღარ გითვლის, შენ გამოცდილება გააქვს, არა გაქვს გამოცდილება. ჩემში უკმაყოფილებას იწვევს ის, რომ შეიძლება ამ სქემის, ამ შემოწმების დროს ის დირექტორი იქნება თუ ვიღაცამ შეამოწმოს არა პედაგოგის საქმიანობა და იმის ჩატარებული გაკვეთილი, არამედ პიროვნულად შეაფასონ თუ ისინი კარგად იქნებიან იმასწავლებელთან, შეიძლება მეტი ქულები დაუწერონ, თუ არ მოსწონს იმასწავლებელს, შეიძლება ნაკლები დაუწერონ. საჯარო სკოლებისათვის ეს აუცილებელია პედაგოგთათვის, მაგრამ კერძო სკოლებისათვის სასურველია. მასწავლებელი შესაძლებელია მოძრაოდეს კერძო სკოლიდან საჯარო სკოლაში ან პირიქით. და ამდენად მისთვის აუცილებელია, რადგან დამოკიდებული იქნება კარიერულზე და ხელფასზეც. ჩვენმა მასწავლებლებმა გადაწყვიტეს, რომ ვიმუშაოთ, გავიაროთ, დავიწყოთ სექტემბრიდან უკვე მუშაობა, მაგრამ ხელფასი კერძო სკოლებში ვერ გაეზრება, რადგან ვაუჩერის ზრდაზე ლაპარაკიც არ არის ერთი და ორი წლის მანძილზე.